ბეჭდების ბრძანებელი არის ძალიან კარგი მეტაფორების წყარო პოლიტიკური ცხოვრებისთვის. ბეჭდების ბრძანებელში არის საურონის თვალი, რომელიც ბოროტების სამყაროს განაგებს და ეს მორდორს განაგებს და ეს თვალი როცა ერთხარეს იყურება და ერთხარეს არის მათი ბნელი ძალები კონცენტრირებული რუსეთზე მაგ ამ შემთხვევაში ცხადია ლაპარაკი. ამ დროს ის მეორე მხარეს ვეღარ აკონტროლებს, ვეღარ ხედავს კარგად და ეს არის შესაძლებლობა მაგალითად ფროდოსთვის, რომ შეძროს და დაამარცხოს, ჩააგდოს ბეჭედი ვულკანში. იმ 2 წლის განმავლობაში და 2 წელზე მეტია უკვე 3 წელია თითქმის რაც უკრაინაში ომი მიდის და უკრაინა გმირულად ეწინააღმდეგება რუსეთს, ეს იყო საშუალება საქართველოსთვის, რომ გაეძლიერებინა თავდაცვა და ეს იყო საშუალება საქართველოსთვის, რომ მაქსიმალურად დაახლოებულიყო დასავლეთთან და წამოიღო ის რესურსები, ფინანსები, ის კონსულტაცია და სტრატეგიული ინფორმაცია და ის ყველაფერი ღირებული, რაც იქამდე არ გვაძლევდნენ. ანუ იქამდე ძალიან შეზღუდულად ქონდა წლომა, იმიტომ რომ რისკები არის რუსეთის გაბრაზება არ უნდა და ასე შემდეგ. ეს იყო სტრატეგიული ფანჯარა, რომელიც ჩვეულებრივ გაანიავა ქართულმა ოცნებამ. ეს 3 წელი არის დაკარგული 3 წელი ქართული საზოგადოებისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული მომენტი ფანჯარა, რომელიც ჯერ კიდევ ღია არის, მაგრამ უკვე ძალიან ბევრი რამ დავკარგეთ, ჩვეულებრივ გაფლანგეს მათ.